Aris Liepasa, Bilo Drebi, Tbilisi, Sabaleto, Khelovnebis, Megavarsklavi, 75-წლის იუბილესთან დაკავშირებით დიდსა კონცერტო დარბაზში დღეს ქართველმა და უცხოელმა მოცეკვავეებმა გალა კონცერტი გამართეს. კონცერტში მარის ლიეპას ქალიშვილი პრიმა ბალერინა ილზე ლიეპა, მოსკოვის დიდი თეატრის სოლისტი ნიკოლოზ ცისკარიძე და მსოფლიო საბალეტო ხელოვნების ვარსკვლავები მონაწილეობდნენ. Maris Liepa, 75-წლის იუბილე კლასიკური ბალეტის თანამედროვე ვარსკვლავებმა კონცერტით აღნიშნეს. Გალა კონცერტი ლეგენდარული მოცეკვავის პედაგოგის, მსახიობისა და ქორეოგრაფის ვაჟმა ანდრეს ლიეპამ დადგა. როდესაც ნინო ანანიაშვილი საიუბილეო საღამოს დავესწარი რამდენიმე თვის წინ გადავწყვიტე რომ ეს კონცერტი დამედგა. ჩვენ საქართველოსთან ძალიან ბევრი რამ გვაკავშირებს. მამაჩემიც მეც და ჩემიდაც ხშირად გამოვდიოდი თბილისის ოპერისა და ბალეტის სცენაზე. საღამოზე მარის ლიეპას ქალიშვილმა დიდი თეატრის პრიმა ბალერინა მოდელმა და მსახიობმა ილზე ლიეპამაც იცეკვა. Вернуться в Грузию, в мою любимую Грузию. ძალიან მიყვარს თბილისი. ყოველი ჩემოსვლა ჩემთვის დიდი ბედნიერებაა. თბილისში ბევრი მეგობარი მყავს. დღეს ამ სცენაზე ჩემი პიკის ქალის პრემიერა შედგება. მოხარული ვარ, რომ ეს საღამო მამაჩემის ხსოვნას ეძღვნება. Знаете, вот я думал вчера, да, პიკის ქალში ილზესთან ერთად ვცეკვავ. ის შეუდარებელი პარტნიორია. ამ კონცერტში მსოფლიო დონის ვარსკვლავები მონაწილეობენ. თავისუფლად შემიძლია მათ ლეგენდარულები უწოდო. ჩემთვის დიდი პატივია მათ გვერდით ცეკვა. 9-წლიანი პაუზის შემდეგ თბილისის საბალეტო სცენაზე რუსეთის სახალხო არტისტი, საერთაშორისო თეატრალური პრემიების ლაურეატი, ცნობილი მოცეკვავი და ტელეწამყვანი ნიკოლოზ ცისკარიძე გამოჩნდა. ყოველთვის ვცეკვავდი, ისე მოხდა რომ რუსეთში წავედი. მარის ლიეპას შვილები ჩემი მეგობრები არიან, ძალიან გამიხარდა რომ დამპატიჟეს ამ კონცერტზე. ბედნიერი ვარ რომ კლავ თბილისში ვარ. Maris Liepas საიუბილეო კონცერტი ლეიკემიითა და აუტიზმით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად ჩატარდა. მე მიხარია, რომ ეს საქველმოქმედო აქციები, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ბავშვების დასახმარებლად, ასე წარმატებით გრძელდება. ძალიან ნერვიულობთ, იმიტომ რომ მართლა საპასუხისგებლო საქმეა და მე ამ ბავშვებს მინდა უთხრობის, თუსა ჩვენ უკვე რამოდენიმე თვია ამ აქციებს ვაკეთებთ, ეს რომ მომავალი მათია და მათ არაფერზე არის ნერვიულობა. პიკის ქალი, მძინარე მზეთუნახავი, დონ კიხოტი. ფრაგმენტები ყველაზე ცნობილი საბალეტო სპექტაკლებიდან მსოფლიოს საუკეთესო მოცეკვავეებმა დღეს თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე წარმოადგინეს.